მოგესალმებით ყველას, არხზე ტექნოლოგიები მარტივად, მე დავით მაჭახელიძე ვარ და როგორც შეგგვერდით ვაგრძელებ სერიას, სადაც იქნება ტუტორიალები ვებ ტექნოლოგიების და ზოგადად ლინუქსის გამოყენების შესახებ ვებ ტექნოლოგიებში. ამ შემთხვევაში ჩვენ დავაყენებთ ლინუქს გრუბლოვან სერვერზე და ამ ლინუქსზე გავუშვებთ ვებ ჰოსტინგის მართვის პანელს. მას ასე შევუდგეთ საქმეს. Იმისათვის რომ შევქმნათ ჩვენი საკუთარი hosting paneli, ანუ web hosting paneli, გვჭირდება გარკვეული პროგრამული უზრუნველყოფა. Არის უამრავი ფასიანი პროგრამა ამისათვის, მაგალითად Plesk, რომელიც არის მშვენიერი კონტროლ პანელი იმისთვის, რომ მართოთ ვებსაიტები, თუმცა ის საკმაოდ ძვირი ღირს, მისი შეძენა თუ ჩვენ ეს გასართობად გვჭირდება, არ არის მიზანშეწონილი, მაგრამ თუ საქმის გვჭირდება, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ავირჩიოთ Plesk. ასევე შეიძლება ავირჩიოთ cPanel-ი, ერთ-ერთი საინტერესო პროგრამული უზრუნველყოფა, admin panel-ი, რომელიც ასევე საკმაოდ ძვირი ღირს და ასევე არის უამრავი პანელები, რომლის გამოყენებაც შეიძლება ამ მიზნის მისაღწევად. შვენიერი ფუნქციონალი გააჩნია cPanel-ს, შვენიერი ფუნქციონალი გააჩნია Plesk-ს, მასში გათვალისწინებულია ვთქვათ ბეკაპების სისტემა, WordPress-ის ხარდაჭერა, Docker-ის ხარდაჭერა, PHP-ის სხვადასხვა ვერსიების ხარდაჭერა და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენთვის ამ შემთხვევაში მთავარია ჩვენი მიზანი თუ გვაქვს ერთი საიტი ასაწყობი და ამ საიტზე შეიძლება რამოდენიმე საიტი კიდე დაემატოს, ანუ დიდი პროექტი არ არის, გამოვიყენოთ ისეთი კონტროლ პანელი, როგორიც არის მაგალითად Vesta. Vesta იმით გამოირჩევა, რომ არის ძალიან მსუბუქი, საკმაოდ უსაფრთხო, პრობლემები მის უსაფრთხოებასთან, რომლებიც ისტორიაში შექმნილა სულ რამოდენიმე თიძე ჩამონათვალი და ამ შემთხვევაში მისი გამოყენება ძალიან კარგია, თუ ჩვენ პატარა პროექტის დახოსტვა გვჭირდება ვებში. და ანუ გვეზარება იქ ხელით Nginx-ის კონფიგურაციის გაწერა, ხელით ვთქვათ მონაცემთა ბაზის შექმნა და ასე შემდეგ. თუმცა თუ ერთ საიტს ვაკეთებთ, ამ შემთხვევაში Vesta-ს გამოყენება მაინც და მაინც სავალდებულო არ არის, მაგრამ თუ ამ სერვერზე შემდგომში მოგვინდება რამოდენიმე საიტის დამატება, ელექტრონული ფოსტის გაწერა და ასე შემდეგ, შეგვიძლია მარტივად გამოვიყენოთ Vesta, იმიტომ რომ მას აქვს შემდეგი ფუნქციონალი. შეგვიძლია შექმნა მომხმარებლები, დაამატო ვებ დომენები, DNS-ები დაამატო, შენი საკუთარი DNS სერვერი კონდეს, შექმნა L-ფოსტა, კონდეს რა თქმა უნდა დატაბეისები, ქრონის ამოცანები დაამატო სერვერს, გააკეთო ბეკაპები კონკრეტული მომხმარებლების, შექმნა პეკეჯები, გაწერო IP მისამართები სერვერზე, შეიძლება რამოდენიმე IP მისამართი კონდეს და მიიღო სტატისტიკური ინფორმაცია გრაფიკების და სტატისტიკების სახით, ასევე ნახო ლოგები, თუ რა ხდებოდა შენ სერვერზე, მიიღო აპდეიტები ავტომატურად, დააკონფიგურო Linux-ის firewall-ი მარტივად იმის მიხედვით, თუ რომელი სერვისები კიდე გარედან ჩანდეს და შიგნით იყოს და გამოიყენო file manager-ი, რომელიც ამ შემთხვევაში ფასიანი პლაგინია და მისი გამოყენება მხოლოდ ფასიანი ლიცენზიის არსებობის შემთხვევაში არის შესაძლებელი. და ასევე მარტო სერვერზე სერვისები გათიშო და დაარესტარტო, მათი კონფიგურაციები ცვალო და ასე შემდეგ. თუმცა დღეს მთლიანად თავიდან ბოლომდე განვიხილავთ Vesta-ს ინსტალაციას, მაგრამ ამ ტუტორიალს მე დავყოფ რამოდენიმე ნაწილად. პირველ რიგში დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვნახავთ თუ როგორ უნდა შევქმნათ ჩვენი საკუთარი ვებ სერვერი, საკუთარი IP მისამართით, რომელიც განთავსებული იქნება ერთ-ერთ cloud-ში. ამ შემთხვევისთვის ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ DigitalOcean-ი, სადაც შეგვიძლია შევქმნათ ვირტუალური სერვერი. ამისათვის შევდივართ DigitalOcean-ში და ვქმნით Droplet-ს, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ შეიქმნას ღრუბლოვანი სერვერი. იმისთვის, რომ ეს ღრუბლოვანი სერვერი შევქმნათ, უნდა ავირჩიოთ საოპერაციო სისტემა. რომელი საოპერაციო სისტემა შევარჩიოთ, ამისთვის დიდი პრობლემა, ანუ როგორ შევარჩიოთ საოპერაციო სისტემა, რა თქმა უნდა არის პრობლემა. თუ ჩვენ Unix-ის მოყვარულები ვართ, შეგვიძლიათ ავარჩიოთ FreeBSD, თუ ჩვენ დამწყები მომხმარებლები ვართ, შეგვიძლიათ ავარჩიოთ Ubuntu, თუ ჩვენ გვინდა რომ RPM პაკეტებით ვისარგებლოთ და Red Hat-თან ახლოს იყოთ, შეგვიძლია ავირჩიოთ Fedora, ან თუ Ubuntu-ს მსგავსი სისტემა გვინდა, ავირჩიოთ Debian-ი, რომელიც ძალიან კარგი არჩევანია ამ შემთხვევაში, თუმცა ყველა ამ 4 ვარიანტს ჩვენ დღეს გამოვტოვებთ და ავარჩევთ CentOS. იმიტომ რომ CentOS არის საოპერაციო სისტემა, რომელიც ძალიან კარგად არის მორგებული enterprise სერვისებთან. ის არის ერთ-ერთი თავსებადი, ბინარულად თავსებადი Red Hat Enterprise Linux-თან. დღეს რა თქმა უნდა, როცა ამ ვიდეოს წესში გამოსაწვდომია CentOS-ის მერვე ვერსია, თუმცა DigitalOcean-ს ჯერჯერობით მერვე ვერსიის შესაბამისი იმიჯი არ გამოუქვეყნებია თავის სერვისებში, რასაც მალე იზამს აუცილებლად. ჯერჯერობით Vesta კონტროლ პანელიც არ არის თავსებადი ამ სერვისთან. მოდი მოვიქცეთ ისე, რომ გავაკეთოთ შემდეგნაირად. ავიღოთ CentOS-ის 7.6 ვერსია და შემდგომში უნდა ავირჩიოთ სტანდარტული დროპლეტი თუ რა ზომის და რა მონაცემების სერვერი გვინდა. ავირჩიოთ ყველაზე მინიმალურს, ეს არის $5 თვეში, ანუ $0.7 საათში. რაც მონაცემებით არის 1 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერება, 1 ვირტუალური პროცესორი, 25 გიგაბაიტი hard disk space-ი და 1 ტერაბაიტი ინფორმაციის მიღება გაგზავნა ქსელში, რაც საკმარისია იმისთვის, რომ ჩვეულებრივად გქონდეს ნორმალური სერვერი, რომელზეც ყოველდღიურად შემოვა დაახლოებით 1000, 2000, 3000 მომხმარებელი. თუმცა ამ სერვერის ისე დაკონფიგურება არის შესაძლებელი, რომ დღის განმავლობაში მან 1-2 მილიონ შემოსვლასაც გაუძლოს. მოკლედ ავირჩიოთ $5-იანი სერვერი და ეხლა უნდა ავირჩიოთ ლოკაცია, თუ საიდან გვინდა რომ ეს სერვერი იყოს ხელმისაწვდომი ყველაზე ჩქარა. ამ შემთხვევაში ვიღებთ ფრანკფურტს, გერმანიას, ან შეგვიძლია ავიღოთ ამსტერდამი. ნიუ-იორკს გააჩნია პირველი, მეორე და მესამე ლოკაცია, ანუ ეს არის ადგილები, სადაც არის შესაძლებელი კონკრეტული სერვერის გაშვება. სან-ფრანცისკოში 2 ლოკაცია, ამსტერდამში 3 ლოკაცია, ამსტერდამში 2 ლოკაცია. ამსტერდამში ფრანკფურტი ავირჩიოთ, სადაც არის 1-ის დატა ცენტრი ხელმისაწვდომი და აქ გვაქვს შემდეგი რაღაცები. Private networking. Private networking იმ შემთხვევაში გვჭირდება, როცა ჩვენ რამოდენიმე სერვერს უშვებთ, რომელსაც ერთმანეთთან კონტაქტი უნდა გქონდეს ქსელის შიგნიდან. აი მაგალითად მონაცემთა ბაზას თუ ერთ სერვერზე გავუშვებ და ვებ სერვერს მეორე სერვერს დავხოსავთ, მაშინ მეორე სერვერს ავალდებულო არ არის, რომ კონდეს გლობალური IP მისამართი, შეგვიძლია მარტო ლოკალურად დავაკავშიროთ ერთმანეთს და სრულად იზოლირებული იყოს გარეშე სამყაროსთან. მოკლედ, ეს SSH გასაღების დაგენერირებას აუცილებელია, თუ თქვენ პროდაქშენში აპირებთ სერვერის გაშვებას. ამაზე შემდგომში უკვე შეგვიძლია ცალკე ვიდეო ჩავწეროთ ამ შესახებ, თუ როგორ გავაკეთოთ SSH გასაღებებით ავტორიზაცია. თუმცა ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ შემოვიფარგლებით one time password-ით, less secure, აი დაგვირით, მითითებულია, რომ ეს არ არის ისე და ძალიან უსაფრთხო მეთოდი ამ ყველაფრის გაკეთების და უნდა დავარქვათ ამას რაღაც სახელი. მოდი დავარქვათ ამას test high-tech G. და რატო ვარქმევ ამას test high-tech G-ს? იმიტომ რომ სერვერს ჭირდება hostname-ი, რომ ის გარედან ხელმისაწვდომი იყოს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენი სერვერი გარედან ხელმისაწვდომი გახდეს. ამისათვის გვინდა რომ test high-tech G მიუთითებდეს ამ სერვერის IP მისამართზე. ამისთვის შევიდეთ Cloudflare-ში. თუმცა თქვენ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს დომენები G, ან სხვა ProService G, ან ნებისმიერი GoDaddy თუ რომელიც არ უნდა იყოს თქვენთვის მისაღები რეგისტრატორი. უნდა შევიდეთ ჩვენი რეგისტრატორის გვერდზე, აი ასე, და უნდა მივიღოთ სტომა ჩვენს DNS ჩანაწერებზე. ამ შემთხვევაში high-tech G-ზე შევდივართ და უყურებთ DNS ჩანაწერებს. პირველ რიგში შევქმნათ ახლა ეს დროპლეტი, ბეკაპებს ავართავთ, იმიტომ რომ ეს ერთჯერადი აქცია ამ შემთხვევაში. შევქმნათ დროპლეტი და ეს დროპლეტი იქნება. ამასობაში გავხსნათ ელექტრონული ფოსტა, სადაც უკვე ჩვენ მოგვივა შეტყობინება იმის შესახებ, რომ ჩვენი დროპლეტი შეიქმნა და მას აქვს გარკვეული პასვორდი. დაველოდოთ მეილის მოსვლას. აი ჩანს ჩვენი დროპლეტის მონაცემების test high-tech-G, ფრანკფურტი 1, 1 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერება და 25 გიგაბაიტი hard disk-ი. მოდი IP მისამართი დავაკოპიროთ, იმისთვის რომ DNS-ი გავწეროთ და ვნახოთ აი ეს DNS-ი სად იწერება. დავამატოთ ჩანაწერი A, იქნება test, ანუ გამოდის რომ test high-tech-G-ს ვამატებთ და IP მისამართი. და პროქსის გარეშე. Ანუ ჩვენ ახლა პირდაპირ გვჭირდება სერვერზე შევიდეთ ყველანაირი პროქსის გარეშე. აი ეს IP მისამართი ჩავს. ეს სრულიად საკმარისია იმისთვის, რომ როცა ჩვენ მაგალითად CMD-ში ან ნებისმიერ ტერმინალში ავკრიფავთ ბრძანებას ping test high touch g ის მიუთითებდეს იმ IP მისამართზე, რომელიც მე ამ წუთას გავუწერე სერვერს. Okay, CMD დავტოვოთ, ჩართული იქნება და დავჭირდეს და ეხლა დაველოდოთ DigitalOcean-ი, როდის გამოგვიგზავნის სერვერზე შესასვლელ usernames და passwords. როგორც ხედავთ, პასვორდის დარესეტება მომიწია პირველ ჯერზე DigitalOcean-მა, რატომღაც ახალი დროპლეტის პაროლი არ გამომიგზავნა, თუმცა ეს არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს. ჩვენ გვაქვს IP მისამართი, რომლის დაკოპირება შეგვიძლია და შევიდეთ უნდა SSH-ით ჩვენ სერვერზე. SSH-ით შესასვლელად შეგიძლიათ გამოიყენოთ აპლიკაცია, როგორც არის ფუთი, შვენიერი აპლიკაცია არის, რომელიც საშუალებას იძლევა Linux და ზოგადად SSH პროტოკოლზე მომუშავე მოწყობილობებთან და საოპერაციო სისტემებთან დაგვაკავშიროს, თუმცა შეგიძლია გამოიყენოთ სხვა აპლიკაციებიც, მაგალითად, როგორიც არის MobiX term. ესეც შვენიერი აპლიკაცია, რომელსაც მე ვიყენებ და დღეს ნახავ თუ რამდენად კარგია ის. გავუშვათ MobiX term და დავამატოთ მასში ახალი შეერთება. SSH-ით დავაწეროთ აქ პირდაპირ ტესტ high-touch-ი username-ი მივუთითოთ root-ი ups შეგვეშალა არა უშავს და ჩავუწეროთ სხვა აი ასე და თავიდან შევუერთდეთ ამ სერვერს ეხლა კი გამოვიყენოთ ის პაროლი, რომელიც გამოგვიგზავნა DigitalOcean-მა ამ ყველაფრისთვის. აი ასე copy და paste. შევინახოთ ეს პაროლი. ახლა გთხოვს რომ მიმდინარე პასვორდი შევიყვანოთ ამ სერვერისთვის და ახლა კი ახალი პასვორდი შევიყვანოთ. აი ასე. აი ასე. სერვერი მზად არის. იმისთვის რომ დავწუნდეთ რომ სერვერი უახლეს პროგრამულ უზრუნველყოფაზე მუშაობს, ამისთვის გავუშვათ ბრძანება yum update. კი, მეთანხმებით, რომ ახალი გასაღებები ჩამოეთვირთოს. რის შემდეგაც 298 პაკეტი მიიღებს განახლებას. მოდით ახლა ვნახოთ თუ რა ინსტრუქციები უნდა შევასრულოთ იმისთვის რომ დავაყენოთ Vesta control panel-ი ჩვენს სერვერზე. შევიდეთ Vesta საიტზე და გადავიდეთ ინსტალაციის განყოფილებაში, სადაც მარტივად შეგვიძლია მოვახდინოთ ინსტალაცია ამისთვის მარტივად ვაკეთებთ ვირჩევთ კონფიგურაციას. შეგვიძლია დავაყენოთ Nginx plus Apache, Nginx plus PHP-FPM, ან Apache მარტო, ან საერთოდ დავაყენოთ ვებსერვერი. ამ შემთხვევაში ავირჩიოთ Nginx plus PHP-FPM, Apache ასე თუ ისე მაინც მოძველებული სერვისია და WordPress-ის და დღეისათვის არსებული ყველა პოპულარული კონტროლ პანელისთვის ვიყენებთ PHP-FPM-ს, FTP სერვერს ვიყენებთ, რა თქმა უნდა, VSFTPD-ს, ML სერვერის შემთხვევაში ვიყენებთ Exim, Dovecot, SpamAssassin, ClamAV-ს, ახსნია მას ყველაფერს არის შემდეგ ვიდეოებში. შეჯერებთ ხოლმე დავით იმისთვის, რომ დავინახოთ ფუნქციონალი და DNS-ისთვის ვიყენებთ named service, firewall-ისთვის ვიყენებთ, რა თქმა უნდა, IP tables plus fail2ban-ს და soft access-იც უნდა დავაყენოთ იმისთვის, რომ ამით შევძლოთ რაღაც აპლიკაციების დაყენება ბიბლიოთეკიდან ძალიან მარტივად. მონაცემთა ბაზის სერვერად ვიყენებთ MySQL-ს და PostgreSQL-ს, თუმცა ამ შემთხვევაში მხოლოდ MySQL-ს დავაყენებთ, კვოტას არ ვიყენებთ და რეპოზიტორიას, რა თქმა უნდა, remi რეპოზიტორიას ვამატებთ. Hostname-ი დავარქვათ, რა თქმა უნდა, test high-touch-g, email-ი ჩემი, რა თქმა უნდა, და password-ი, რომელსაც დავადებთ, იქნება password 2019. თქვენ რა თქმა უნდა, ესეთი პაროლი არ გამოიყენოთ, არ გირჩევთ დაგენერირდა და ინსტალაციის სკრიპტი, მაგრამ გთხოვს შევიდეთ SSH ჩვენ სერვერზე, რაც უკვე გაკეთებული გვაქვს, SSH-ით შესული ვართ და ახლა უბრალოდ ველოდებით CentOS-ი, როგორც რო დაასრულებს ინსტალაციას განახლებების და ვაკოპირებთ აი ამ ბრძანებას. გავარჩიოთ ხა ეს ბრძანება. curl-o ნიშნავს, რომ curl-ი არის ბრძანება, რომელიც კონკრეტული მისამართიდან ფაილს იწერს, ანუ გადმოწერის ბრძანება, შეგვიძლია გავიმეყაროთ იგივე წარმატებით ვეგეთ ბრძანება, თუმცა ეს ბრძანება მშვენივრად გაართმევს ამ ამოცანას თავს. Ჯერ კიდევ ველოდებით CentOS. აჰა, დამთავრდა პროცესი. და შეგვიძლია ეს ბრძანება curl-o http vestacp.com pub vst install sh ფაილი. გადმოვწეროთ, გადმოიწერა, აგდევს vst install sh ფაილი და ეხლა უკვე გავუშვათ ის ბრძანება, რომელიც კონკრეტულ ჩვენს კონფიგურაციას, რაც აი აქ ზევით ავირჩიეთ, გაუშვებს ჩვენს სერვერს. მოდი გავუშვათ ეს კონფიგურაცია და იალა პაკეტების ინსტალაცია დაიწყო. Ეს დამოგვესალმება, რომელიც გვეუბნება, რომ შემდეგი კონფიგურაცია იქნება ჩაშვებული სისტემაში Nginx-ი, PHP-FPM application server-ი, bind DNS server-ი, Exim mail server-ი, ClamAV SpamAssassin ფუნქციონალით, pop IMAP server-ი, რა თქმა უნდა, MariaDB როგორც SQL server-ი, MySQL server-ი, VSFTPD როგორც FTP server-ი, softcloud-ი როგორც დამატებითი სკრიპტების და პლაგინების სკრიპტების დასაყენებლად საიტზე და IP tables firewall-ი fail2ban-ით, რომ ჩვენ სერვერზე ასე თუ ისე მინიმალური უსაფრთხოების სისტემა გქონდეს, რომელიც შესანიშნავად მუშაობს, ჯერჯერობით არ მქონია შემთხვევა, რომ რომელიმე ჩემი სერვერი ამ კონფიგურაციით გატყდა. Yes, ვეთანხმებით და გვეუბნება, რომ სისტემას ინსტალაცია დაიკავებს დაგვართვებს დაახლოებით 15 წუთს. მოკლედ დაველოდოთ სისტემას. ინსტალაცია საკმაოდ სწრაფად მიმდინარეობს, აი თუ დაგვირდებით, რომ რამოდენიმე წუთში ჩვენ უკვე გვაქვს გამზადებული ვებ სერვერი იმისთვის, რომ მასზე გავუშვათ ჩვენთვის საინტერესო ნებისმიერი სკრიპტი, მათ შორის WordPress-ი, მათ შორის Drupal-ი და ნებისმიერი სხვა CMS-ი, ან თუნდაც ვიღაცის ამ ჩვენს მიერ შექმნილი თუ რა თქმა უნდა პროგრამისტები ხართ, შეგიძლიათ უმარტივესად თქვენი PHP პროგრამები განათავსოთ სერვერზე. თუ ავტყობთ, რომ PHP 7.2.7.1.7.3.7.4 უკვე ხელმისაწვდომია და აუცილებლად გირჩევთ, რომ განაახლოთ თქვენი სისტემა PHP-ის უახლეს ვერსიამდე, ამ შემთხვევაში PHP 7.4-მდე, თუმცა VestaCP ინსტალაციისას PHP-ის ყველაზე ძველ ვერსიას დაგიყენებთ, რაც მიმაჩნია, რომ არასწორია, თუმცა პროგრამისტების დიდი ნაწილი ჯერჯერობით მიიჩნევს, რომ ჯობია, რომ ძველი და სტაბილური სისტემა გვეყანოს, რაშიც არ დავეთანხმები. ძველი სისტემა ხშირად შეიცავს ისეთ ბაგებს და ისეთ უსაფრთხოების პრობლემებს, რომელიც ახალ სისტემებს არ აქვს. ამიტომ თუნდაც WordPress-ის ბოლო ინსტალაციაში WordPress-ი გვირჩევს, რომ ჩვენ გამოვიყენოთ PHP-ის უახლესი ხელმისაწვდომი ვერსია, მათ შორის PHP 7.4. როგორც ხედავთ, 363 პაკეტი დაყენდა სისტემაში და ეს ყველაფერი იდეალურად და მშვენივრად იმუშავებს და გაიშვება და ვნახავთ ვესტას ადმინ პანელს, რომელიც ჩვენ გავუშვით ჩვენს სერვერზე. პაკეტების ინსტალაცია დასრულდა. Როგორც ხედავთ, თქვენ უკვე სერვისები იქნება, რომლებიც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ იმუშაოს ჩვენმა სისტემამ, Nginx, PHP-FPM, VSFTPD, MariaDB, named, Exim, Dovecot და ახლა ეშვება ClamAV, ეს არის ანტივირუსი, რომელიც მეილებს ამოწმებს, ის ახლა იწერს დეფინიციებს, თავარ დეფინიციების ფაილს, ყოველდღიური დეფინიციების ფაილს, შვენიერია 4.564.902 დეფინიცია აქ ამჯერად თავარს, შვენიერი რაოდენობა იმ ვირუსების და უსაფრთხოების პრობლემების, რომელიც შეიძლება შეექმნას Linux. Არა მხოლოდ Linux, ClamAV-ის გამოყენება ჩვეულებრივად არის შესაძლებელი Windows ოპერაციო სისტემაზე, თუმცა დღესდღეისთვის Windows Defender-ი ჩვენივად ახერხებს იმას, რომ Windows-ი დაიცვას ვირუსებისგან. Ну, ისეთ კატასტროფული გუშინ, ანუ 0-day ვირუსებისგან არც ერთი სისტემა არ არის დაცული, თუმცა იმ ვირუსებისგან, რომელიც უკვე ცნობილია, საკმარისად დაგვიცავს ოპერაციულ სისტემაში ჩაშენებული უსაფრთხოების ინსტრუმენტები. Აი fail2ban სერვისი გაიშვა, ასევე IP tables სერვისი გაიშვა. Აი დაისტარტა თვითონ კონტროლ პანელიც, რომელზეც შესვლასაც ჩვენ შევძლებთ აი ამ მისამართზე, მოდი დავაკოპიროთ ეს მისამართი. ჩავსვათ ის ბრაუზერში. Დაისტაიტეთ 8093 გვეუბნება, რომ პრივატული არ არის შეერთება, ეს იმას ნიშნავს, რომ SSL სერტიფიკატი, რომელიც ტესტ-id-ზე აყენია, არ არის დამოწმებული ჩვენს ბრაუზერში, ისი გამოსწორებას მარტივად შეიძლება, თუმცა ამაზე მოგვიანებით SSL სერტიფიკატების დაყენებასთან დაკავშირებით ცალკე ვიდეოს, რა თქმა უნდა, შემოგთავაზებთ. Username admin და password 2019 ავყრიფოთ და რა თქმა უნდა შევედით უკვე გამზადებულ სისტემაში, სადაც გვყავს ერთი იუზერი ადმინი, ერთი დომეინი გვაქვს test.high.g, რომელზეც ახლა შეგვიძლია შევიდეთ პირდაპირ, დაგეუბნება რომ powered by Vesta და შეგვიძლია აქ განვათავსოთ ნებისმიერი საიტი, ასევე შეგვიძლია DNS-ი, სადაც გაწერილია ერთადერთი ჰოსტი test.high.g, გვაქვს mail domain-ი test.high.g და შეგვიძლია დავამატოთ ახალი საფოსტო დომეინი, რომელიც გვინდა ჩვენ ამ შემთხვევაში, ამას დეტალურად არ განვიხილავთ. გვაქვს ერთი მონაცემთა ბაზა, რომელიც ასევე მიბმულია admin default, ერთი მონაცემთა ბაზა აუცილებლად არის შექმნილი. გვაქვს PHP my-admin-ზე წვდომა, სადაც შეგვიძლია შევიდეთ და ეს მონაცემთა ბაზა ვმართოთ, აი მაგალითად შევიდეთ ამ მონაცემთა ბაზაში, ახალი პასვორდი შევქმნით, იმიტომ რომ ძველი არ ვიცით რა არის. დავასეივოთ. და admin default ხო შევიყვანოთ admin default შევიყვანოთ password-ი და აი შეგვიძლია ჩაოლებრივად php my-admin-ში ჩვენი მონაცემთა ბაზა დავათვალიეროთ, რომელიც რა თქმა უნდა ცარიელია ამ შემთხვევაში. გვაქვს ქრონი, სადაც არის გაწერილი უკვე წინასწარ ვამოცანა, ამ ამოცანებსაც ცალკე განვიხილავთ, თითოეული რა შვება. და გვაქვს ბეკაპების სისტემა, რომელსაც ჯერ არც ერთი ბეკაპი არ შევქმნით, თუმცა შეგვიძლია ნებისმიერ მომენტში ჩვენი სერვერი, ანუ ჩვენი იუზერი მთლიანად დავაბეკაპოთ, წავიღოთ ერთ ფაილად, გავხსნათ ახალი სერვერი, დავარესტარტოთ ყველაფერი და იქ აღვადგინოთ უკვე არსებული ბეკაპი. მოკლედ ჩვენ დღეს დავაყენეთ Vesta კონტროლ პანელი სრული კონფიგურაციით. და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად დავაყენებთ WordPress, ასევე სრული კონფიგურაციით, ბლოგს, დავაყენებთ მისთვის შესაბამის ყველა საჭირო პლაგინს, რომ ბლოგმა სწრაფად იმუშაოს და გავიცნობით დეტალებში Vesta კონტროლ პანელის არქიტექტურას, მის კონფიგურაციას, მის ეთიკებს, დაარქივებას და ასე შემდეგ. მაშასე თუ აგრეთ არქი გამოწერილი, რა თქმა უნდა გამოიწერეთ არქი და დააჭირეთ ზავის ღილაკს, რომ მიიღოთ შეთქმულება შემდეგი უფრო საინტერესო ვიდეოს სანახავად და ასევე ეწვიეთ ჩემს მეგობარ არხებს Cifripanas და Digrix, რომელთა ბმულებიც აღწერაშია. ნახვამდის.